კაროჩე, ეს კარადა მაქვს 30-იანი სიღრმეში. აქ არის უჯრა. ხო და თუ გამოვა, ანუ 25-იანი სალასკა თუ არის რა, ეს გასწორებულია ფასადი და ეს ერთ სიბრტყეშია და თუ არ გამოვა, მაშინ რამდენიანი გავაკეთო ამისი სიღრმე? 30-იანი რო არის, ვიცი სალასკა და 25-იანი თუ არის, დავტოვებ 30-იანს და თუ არა და 35 გავაკეთო თუ რამდენი გავაკეთო სიღრმეში. და ეს არის მეორე ვარიანტი რა, მაგ სამზარეულოს ფასადების. ეხა ველოდები რომელს აარჩევს რა. ეს არის კაროჩე ის რო იყო, რა ქვია, სამზარეულო როგორც არის ისეთი ფრეზი, აი ეს. და ეს ფრეზი არის ხელსაბანი როა პირველ სართულზე ისეთი. თუ არა და ეს აწყობილია და ამოწეული შტაპიკი აქვს. აი აქ. ამას ჩაწეული შტაპიკი აქვს აი აქ. და ამ ვიწროებზეც რა, აი აქაც. და ამ შუშიანს ამოწეული შტაპიკი აქვს აქ. ეს დაფრეზილია. ველოდები რომელს აარჩევს. ამის კარნიზიც ჭერის კარნიზისნაირი უნდა იყოს. 12-იანი და ანუ იმ ნიმუშს რასაც გააკეთებ სამზარეულოსთვის ეგ იქნება კარნიზი რა. თუ მოეწონება რა